გამარჯობა, ძვირფასებო ეთერში ვარ. როგორც ყოველთვის, მე დაეხაცა და ბევრი საქმე მაქვს და ცოტა, როგორც ყოველთვის, მეჩქარება. და რადგან ჯერ ყელი მტკივა და ძალიანაც ხმამაღლა ლაპარაკი, არ შემიძლია გავიკეთე მიკროფონი. მეხმარება ამ საქმიანობაში. ეხლა საქმე ბევრი მაქვს. ჩარცვიბარე. Так. დღეს რაღაცნაირად ძალიან დაცხა და სიგი რაუმადურები ვარ. ცივა, წუწუნებთ, ცხელა მაინც წუწუნებთ. დღეს მექნება ბარდის სუპი, ასევე ქათმის ღვიძლი და პიურე. არ ვიცი ვინ რას შეჭამს, ვინ რას მიირთმევს. ამიტომ გადავწყვიტე სხვადასხვა რაღაცები გავაკეთო. ოღონდ ცოტა სწრაფ ტემპში. რომ მოვასწრო, მე სკოლაშიც უნდა გავიქცე. ყვიძლი ვიყიდე ჩვეულებრივი გაყინული. გავრეცხავ და გადმოვდე, თორე იმდენი დამიგროვდება ეხლა აქ. ой-ой-ой. კამილა ცოტა უკეთესად არის, მაგრამ ყელი ნაკლებად სტკივა, მაგრამ ეხლა სტკივა ყური. დღეს ყურის სტილით გავიღვიძეთ და თვალის ესე ვთქვათ თვალიდან გამონადენით. Ну თვალში ვუწვეთავ ყურის სტილის. უშუალოდ ყურის სტილის არაფერი არ მაქვს, მაგრამ ვაძლევ ანტიბიოტიკს და იმედი მაქვს მოუხსნის ამ ყველაფერს. სხვა დროს მქონდა ხოლმე ყურის სტილისაც, საერთოდ ყველაფერი მქონდა ხოლმე და ყველგან სადაც არ მივდიოდი, სოფელი იქნებოდა თუ სადაც არ უნდა ყოფილიყო, ორი დღით იქნებოდა ან სამი დღით სადაც არ უნდა წასულიყავი, ყველგან დამქონდა ჩემი ერთი პატარა ჩანთა სავსეწამლებით. ყველა მიცოდა რომ თუ ვაი და რაღაცა მოხდა, შეიძლებოდა რომ ნებისმიერი წამალი ქონოდა. მაგრამ ეხლა დიდი ხანია ეგეთი რაღაცები აღარა მაქვს, იმიტომ რომ გაიზარდნენ ჩემი ბავშვები და რაღაცნაირად აღარ ჩავთვალე საჭირო და აღარ ვიყიდე. ახლა კი ვფიქრობ ნელ-ნელა ისე უნდა შევიძინო. სხვათა შორის კამილას ქონდა ხოლმე თვალიდან გამონადენი და ესე თვალების დასიება იცოდა ხოლმე, როცა გაციებული იყო ძალიან პატარაობის ასაკში. მაგრამ დიდი ხანი ესეთი რაღაცა აღარ ემართებოდა და თვალის წვეთები ეხლა მე რო ვიწვეთავდი ალერგიის გამო, ეგენი კიდე მქონდა შემომრჩა, ანუ მთლიანად არ ვიხმარე. ღია კოლოფი იყო და სამი წრე არ იყო ჯერი ღია და ჩავუწვეთე ბავშვს, იმიტომ რომ ეგ ყველაფრის არის, ანუ არის ასე ვთქვათ ანტიბიოტიკი და ყველაფერს შველის.
და ბავშვთა ჩაუტრეთ გუშინ და დღეს ოდნა უკეთესად აქვს კი გუშინ ძალიან ქონდა ეს გამონადენი თვალებიდან ამან მე მგონი ლექსი ისწავლა მაგის თმა უნდა აბა ვნახოთ ისწავლა თუ არა გამოჩნდება ეხლა მინდა კიდე უცებ ერთი პატარა პიურეც მოუხარშო მეგობლებო აა მე მილენა მეგონე შენ არ ვიცი. და რატო გაქვს მაისური ისევ? და მამიც. ფეხზე ისევ და გავიწყდა და მაისურიც და გავიწყდა. ჩაიტანე? მეკითხე. ჩაიტანე. ხო. მიხარი. ნუ. თან ჩაიტანე, მიდი. მილენას შევ პირდი. რო. შევთანხმდით? შევთანხმდით. აჰა. ჩვენ ავატობთ ჩვენ. იმებს აქვია მოდაიკებს. ხო. მე უნდა შენ მე ხო მე უნდა ხო გავყიდოთ ხო? ხო. მე ხო და ფული რო გვექნება? ვიყიდით ლამპას. რა ლამპას? შენაერს. ესეთი? ამ გულის ფორმის. ეტა. ეტა. ისწავლე. ერთი აგულის ფორმა. რატო ვერა? ძნელია. კაი, მოიტანე და ერთად ისწავლოთ, მიდი. და რომ როგორც უნდა გითხრა ერთი აგულის ერთი აგულის ფორმის ლამპა. როგორ ერთი? როგორ გავიგოთ ერთი? ასე აი ასეთი. როგორ ერთი? 500-ია კაი. ბევრი იყიდება ყველგან როგორ ერთი? არა, ერთი ლამპა აგულიანი. აბა რამდენი უნდა იყოს? მე ხო ერთი ლამპა მაქვს აგერ. ასე კი არა, მაგალითად ერთი. არა, დედა როგორ იქნება ერთი? ე გამოტანილი აქვს ერთი თორე შივნით აოთახებში კიდე ბევრი უნდა ვთხოვნე. აბა შენ გონი ერთი გაიყიდება და მე აღარ იქნება? კიდე როგორ დაცხავ ოთახში? აი წედედი პორა არ უშლიდე. დე მაგიდა. ესენებ მე და არა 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 შეიძლება. იმიტომ რომ ჯერ ერთი ავათხარ მეორეც ერთი 9-დან მოგდის? თან თავათხარ. მე აღარ მომდის 9-დან. თან თავათხარ. მომისმინე? 9-დან მე არ მომდის. მერე ხარ საშილად გაწეწილი? ოიცი რომ ეს ყველაფერი მე არ მიყვარს. რა იყო? შენკენი რამე? მიდი აბა წაიკითხე ჯერ. მე ხო გითხარი, სანამ ისწავლი ერთი რამდენიმეჯერ უნდა წაიკითხო, აბა მიდი. რას ნიშნავს დედა ვერ ვსწავლობ, სანამ ვერ წაიკითხავ? კაი, ნაწილება წაიკითხე და ნაწილებად ისწავლე. წადი. აქ წაიკითხე და მე წახვალ ჩემს ოთახში. იქ არაფერი. იქ არაფერი არ შეგიშლისო? წადი, წადი, აწყე. შენ კბილები გაიხეხე? კბილები გაიხეხე? მიდი. ფეხზე ჩაიცვი. ხო, აი ზუსტადაც რო ოიოიოი. ზუსტულიაო. არა. მიდი, მიდი, მიდი. მიდი შოკ, მიდი დედა. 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 თამარს, თამარს, ბოლოებს ნუხლაპავ. თამარს უამბო დედამა. თამარს უამბო დედამა. შვილოსი ლამარი, ნახე. ნახეო ალბათ. აგერ ნუხლაპავ დედა. თამარს უამბო. უამბო. უამბო ნიშნავს მოუყვაო, ხო დედი? შვილოსი მარი ნახეო. ნახეო. იგი? თამარს უამბო დედამა, შვილოსი მარი ნახეო. თამარს უამბო დედა. ჩოცხლე. ესე იგი ამ სკოლაში იმდენი ლექსები გვაქვს. წინა სკოლაში მაგდენი არ გქონდა. საერთოდ. და ყველას ვისაც არ ეკითხები? არავის არა აქვს ამდენი. არავის. შეიძლება ყველას კითხონდეს ყველას. ну если ყოველ დღე არასოდეს არა გაქვთ, მაგრამ დღე გამოშვებით ან
კვირაში სამჯერ, ან კვირაში ორჯერ უვეჭველი გაქვთ ხოლმე. კვირაში ორჯერ სამჯერ გაქვთ. Так, ეხლა ეს პიურესათვის. Demedi droze droze. Tamar suam bu dedama. Şvilo sizmari unaheo. Tamar suam bu dedama. Şvilo sizmari unaheo. Tamar suam bu dedama. Şvilo sizmari unaheo. Sad. Sad Ve aga düğün rabor içeriyle bana şen erken bir tane egre arşeyle bana. Ay düğün. Yogur arşeyle bana. Cohi kısavit de cohi şuaşı. Kıda cohi şuaşı. Yogur arşeyle bana. İnanıyorum. Eğer zeli cohi ya da şen erken. Ubralut bağırış. Sıram hoxta. Şen erken arşet şeyle bana. Da şen erken bir tane yok. Ar mahsus ne geti ragatsa. Midira midi droze tsayikitxe khla uazroebzen um fikrob. Satrut. Ma chven era tseria ra. Er kitkhulo. Satrutros. Satrutros. Janshi. Chap. Ese. Satrutros საწუთროს ჯამში ჩავხედე სოფელი დავინახეო. საწუთროს. წადი და იმ ოთახში სწავლე, რა გეხვეწები, ეს ეხო სწავლობ. წადი და იქით ოთახში სწავლე. კარგი? ჩემს ოთახში შედი და იქ არავინ არ შეგიშლის. ისწავლი, ისწავლი, ერთი ციცქნა. რას ნიშნავს? არა უშავს აბა ეხლა? აბა ეხლა. უყურე როგორი თვალებით მიყურებს, არა უშავსო. უშავს. Midi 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 uşavs. Uşavs. Tu ar visstavle oxu ara uşavso. Oqur erti amas. Maymuns amas. Tak so es. Polo ikneba ekhla piurestvis. Me ese mgonia. Ekhla mcirdeba kide. Aha. Çünkü kide unda gavtalı var aşev çoxdi uke. Uke aşev çoxdi imtor o damca. O dimar flakir gen da odge bitor ek zari yam zemi uqurep sırağaca. Hiç bir de verim alıp bir kret havidan. Bize ise uqureba. Zab kuş yak rağac iz kete bari saşin eleba. Erti ekla Supşit sunda çavdo. Uyduru ukatit kimiz mizat haris. Hakkı gadak uça. Ehlada. Davacırı zemudan kaps. Bardazes. Kahve, kartofili, stafilo, kahvehili. Bu prensip şey geçim zatarız. Tak. Modut barem ama saç kava sup tabi. Barem nagavim tliyanat gadav karoda. Ეს აქცინ ნერვებს არ მიშლიდეს. ჯერ მოდით. ხუის სტავაჭრი ხაქვს. ცოტა უფრო დიდ ნაჭრებად სუნელები მარილი და მზათ არის. თქვენ როგორც გიყვართ, რა ვიცი, მე ცოტა უფრო ძალიან
მეტად გამზადებული მიყვარს ასე ვთქვათ, უფრო ძალიან შემწვარი, მობრაწული. ვიღაცას უფრო მოხარშული თუ ყვარს. თქვენ როგორც გნებავთ? ეხლა ამას ოდნა მორევა. მარილი, თქვენი საყვარელი სუნელები. Так, сакмарисия. Не вар уцхо сунелис гинжи гадареули. Амитом амис полафес. Умакеп уцхо сунелс. Шегуизлият вткват, ро эс укве гамзадебулия, мас мети арафери арунда. Kargat mouriot. Sota uherkhula tu arak, imito ro qvelas pura chartuli makda. Sota uherkhulat vdgava. Moklet ase vtkvat es ukve gamzadebulia. Sheguizlia gamortot. Bardas kide tsqali davamatot. Bardaki moikharsha titkmis, ai chota gaaklia. Imito ro gushin გავრეცხე და გუშინვე ჩავდე თბილისში მთელი ღამე. და ეხლა დავამატებ ხავს. გადმოვიღებ ღვიძლს და მაგის ადგილას დავდგავ, რომ უფრო მალე მოიხარშოს. ახლა მინდა ახლა უცებ დავაჭრა. მე მგონი ჩვენ სახში მარტო მილენას უყვარს ყველაზე ძალიან ბარდის სუპი. მარა ბახში ჩვენც რო გვაჭმევდნენ, მაგის გემო ახლაც კი პირში მაქვს. ასე რომ სადღაც მახსენდება ხოლმე მაგის გემო. Karet ise datsxa. Bu namdulat ar vitsi ra unda chavitsva. Da sul meshinia ro ar moutqude, ar shemtsivdes. Demand ar shemtsivdes. Kai shors ar miudivar, ara ushas printsipshi tu ragatsa utseb. Gamovikcevi mere ukan maints. Tundat sıram. Darararararam. Aseti MVP. Aske bir pikro prodiz David Oxval. Tu zek. Savara odot zek. არიც მგონი ახლა წავალ საკიდლებზე და ზეგ დაგიწებ. მე მე რა უნდა მეთქვა? გუშინ მთელი გულით მინდოდა გადამეღო მეორე ვიდეო, მაგრამ ისწავლე ერთი წუთიდე. მილენა საძლევენ იმდენ გაკვეთილებს, რომ მთელი საღამო გუშინ 11 საათამდე მილენასთან ერთად ვიჯექი და ვეხმარებოდი, ხან ინტერნეტიდან გადმოწერეთო რაღაცაზე, რაღაცა დაწერეთო. ხო. ხან ახალი თემა ქონდა, ამოცანებიო, ხან განტოლებებიო. მოკლედ რა ვიცი და აი ბავშვთან ჯერ პატარა, ჯერ უნდა მაინც დაჯდომა ვიღაცა მიმღეს მომწერა. ბავშვს ხოლოთ უნდა აკონტროლოთო და თქვენ თვითონ არ დაეხმაროთო. ეგ ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ჯერ პატარაა და ვფიქრობ აი ამ ეტაპზე მაინც დახმარება ჭირდება ჯერ. არ არის იმ ასაკში, რომ თვითონ გაართვას თავის დავალებებს თავი. არა, ზოგჯერ კი აკეთებს თვითონ, რა თქმა უნდა, და მიხარია, მაგრამ მთლიანად ასე ვერ მივცემ იმის საშუალებას, რომ თავიდან ბოლომდე თვითონ ადგეს და თვითონ გააკეთოს. ჯერ თან წერასაც გააჩნია, ხო? მე მინდა, რომ
თან შეცდომების გარეშე დაწეროს ბავშვმა და ასე. ამიტომ მაინც ვუზივარ ხოლმე ჯერჯერობით და იქითა წვიდან კიდე კამერას რიგი მოდის. ასე რომ ასეთი ამბები. აბა მოყევი მილენას ვუსმენთ ახლა ყველა. Sopeli da bir nakleo. Çeni iyi o teli koya ana. Şedine bir çeni nakleo. Koçak. Hadi gider tıkılır su. Tamam su olma dedi ama. Şimdi o sizmari bu nakleo. Sarı kızdan çıka. Hede. Sopeli da bir nakleo. Çeni iyi o teli koya ana. Çeni iyi o teli koya ana. Так, тавидан. Шегнебит. Шегнебит. Шегнахло. Тавидан. Хамас уамбо дедано. Швило сигмари нахло. Саду прощамши чалхеде. Сопели дави нахло. Шени и контели крепана. Сад. Шегнебит. Шегнебит. Кало рак чирс. Шегнебит чей нахло. Миди кидер тхилац. Хамас. Суан бодедама швило сигмари нахэро сацуфро жамши чалхеле сопели дави нахэро шени иго контели квеана шегнеби чей нахэро угу кай санам гавалт кидерт ორჯერ მოგაყოლინე кай карки გოგო ხარ Sadece çay ihtiyacı yapıp kargat. Bu ne bu? İki bu ne bu? Bu ne bu? Ne yapıp kargat? Ho ho ne yapıp? Ay yer bak ne bak? Daha ne bedat erili gak kuku. Mütoro hual gamı pena akut hat vazen. Da masal bel mas tova modi tutgay sonra da. Rağat sayım dres. Kargi, kargi deda. İm kes ragat saber gavak ete to bolum de. O masal bel mahok tuva khat vaze. Da. Ho da ta khude ek saze da bune ba ukwe gavak ete bulik ekne ba. Magas rajo bia. Da avida raisa. Da gipsit ma busti gaberi da gipsit orisloit da parebuli da ekhla ulevi gavuk ete. Ori penit deda. Ուրեմն գալու եք, ուննա գավաթը կուրդվել նա քիչ քանի նախորը։ Այմի։ Կամի խարդեբերո դավինախա։ Սալամազիա։ Ձոք շուտ դարակորեվա։ Հա արա արա։ Զազունա վերա ყოლა, բայց իմիտոր ուրեմն մաստավը վերա, մա արա ստորի ծովս։ Մարի մաստավը վերա։ Զազունա գամովիդա կուրդղելիս մակի վրա։ Մարի մաստավը վերա։ Kaç yavru kaç yavru kaç yavru kaç yavru sen iriki cerar musul ako isha me cer uge babdi sana mali matta ve beri mobil odada mele isha imay babi selamı da mova zariyan kargi Çok argi ramajı gekne bana gasra jobiya. Da kide isha. Çkili unda gavukla. Aha. Ese ge kola peri dres. Ho. Kark dedi. Ek saat zet agi kwan. Mere vikit khavro mu saat zimbe bama zet. Ha. Isha. Gavak ete ne uka isha. Ya. Tek arve isini. Ra. İsini ra. Roan babu. Te ak makrame. Ki. Ak. Rogoa ya ak. Ak çayala. Ak rogoa ya to. Ay ak met ki tsuze. Dagatsa. Şene şkepam gonia. Ay ak. Ra deda. Fotos rat mi da deda şevihedebi zel. Nakhal.
ამის სვია? უდრა აი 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 მე ყურა ისაგისვია რა ცოტა მრგვალი ჩანს. Geri bu zadi çalagi şimdi çantara. Ben gideceğim. Kay zadi çalagi şimdi çantara tümde kondes kayısı seni kola peri. Bu ne bana mı yere? Uy, ekle adam çast apil olsa. Murça. Dede rogori fit skaya. Da გუშინ გადამეღო კიდე ერთი ვიდეო, მაგრამ ამის გადამკიდე იმდენი სამუშაო ქონდა გუში და სავარაუდოდ ეხლა ყოველთვის ესე ექნება, რომ აი არ ვიცი როგორ მოახერხებ მეორე ვიდეოს დადებას. ძალიან გულით მინდოდა მართლა, მაგრამ ვერაფრით ვერ მოახერხე. Çalage. Ekla İngilizce ve ulusal yıkık dertler. Da pere bir gayim eore. Resunda da zerot pere bize pirat. Midin akım. Ve ulit uç igni, igni deda. Color song rom gerodit mand. Gaxos. Egin akıra. Sağır babi bir oyu kodak atıldı. Ama yaşın çatakhan şimdi kalıp çatıp. Fizra kak hodgız. Maşın kabası var çakats mı kormaz. Ergin de one da tu ubralot perebi. Rogori zere baydayına hezed. Yellow, W, yellow, orile. Pink adıyla. Orange, seyitere bak. O da imak soru. Tunçi da har. Tunçi da ise bazı zülü dediz. Karkasiyat. Karkasiyat zekar. Mugurt ki korup. Kargat mı? Arada memgoni koyla periyum da dat zerot, tuğun sıra ulepşit tuğun titon. Ada hoş olsun. Mi? Da pastan tuğama uğan da red tuğmet adıyla. Koyla ziyadu ile yegari da kargat et uyko. Karoha ve supçik. Du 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 du. Argi çıma tekla bavşa bu. Ay o da yine oraya orta amşik halo. Emez bavşa gadam rövz. Orta amşik kola pes sağlup. Sweet home, roh git home. Armin garşe maskade dara, koyti sunerde problemi maksada. Arşe maskade, akatsar da askar sar. Açuk es suna moda efla. Da. Erti diye kopa marto erti. Masale beli hiç kubepsi sade arşe ile baskola şitsegre. Thank you.
პრინციპში მოვასწარი ყველაფერი. ახლა მოვაწესრიგებ. წავალ ჩავაცმევ ბაუშს, მე თვითონაც ჩავიცმევ, იმიტომ რომ უნდა მეც უნდა გავიდე. Poklet pardis supi, ღვიძლი და პიურე წორწუთში მზად იქნება, გამზადებულია თითქმის, გემრიელად მიირთვით, გამზადეთ გემრიელად გულით და სულით და ყველაფერი აუცილებლად გამოგივათ ძალიან კარგად. ძალიან მიყვარხართ, მადლობა რომ გუყურებთ, კიდე და კიდემ გამოიწერეთ ჩვენი არხი და დროებით, კარგად.